იგეგმება თუ არა კახიკალაძის წინააღმდეგ პროვოკაცია მეცხრეარხის ეთერში ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატმა ხელისუფლების მხრიდან მოსალოდნელ პროვოკაციაზე ისაუბრა. მამუკა არეშიძემ ინფორმაციის წყარო არ დაასახელა, თუმცა თქვა, რომ პროვოკაცია ცნობილი ფეხბურთელების ხელით იგეგმება. მიმდინარეობს შესაბამისი მოლაპარაკებებიც. ადასტურებს თუ არა ამ ინფორმაციას კალაძეც და რასაც ხედავს ქართული ოცნების სპორტული ჯგუფის ხელმძღვანელი. ნახეთ ვრცელი რეპორტაჟი საღამოს 9 საათზე. ცნობილი იყო რა საქმეა, მაგრამ თვითონ დავით არჩიაშვილმა სერგე იქნება კეთდება ჩაფიქრებულია ყოველ შემთხვევაში სერიოზული პროვოკაცია კახიკალაძის მიმართ. და ამაში სურს ხელისუფლებას მონაწილეობა მიაღებინოს ჩვენ სასიკადულო ფეხბურთელებს. ვერაფრით ვერ ხსნიან, ვერ ხსნიან სოფლის საზოგადოების თვალში, ვერ ხსნიან რატო შეიძლება კახიკალაძის საკუთარი ფეხებით ნაშოვნი ფული წაართვა. აი ვერ ხსნიან ამას. ამიტომ საჭიროა მისი დისკრედიტაცია. ვის შეიძლება მოხდინოს მისი დისკრედიტაცია თუ არა მისმა კოლეგებმა? იყო ამის მცდელობები და უშოთი ქურდა. არ გამოვიდა, იმიტომ რომ იტალიურო მხარემ არ დაუჭირა ირბინე საკიდან სპეცსამსახურების თანამშრომლებმა ჩვენ ამის თაობაზე ვიცოდით. იყვნენ იქ ჩასული ეხვეწენი, ფული ჩაიტანეს რაღაცე, მაგრამ არ შედგა ეს ამბავი, იმიტომ რომ კახისაც აღმოაჩნდა თავისი გავლენის სფეროები იტალიაში როგორც ჩანს და როგორც ჩანს კი ასე იყო და სეზონბავი ჩაიშალა, მაგრამ ეხლა აქ უნდა მოახდინონ დისკრედიტაცია, იმიტომ რომ კახი კალაძე არის ერთ-ერთი თვალსაჩინო ფიგურა დღევანდელ საარჩევნო სივრცეში. მე დარწმუნებული ვარ და მე ამისთვის ქართულ ფეხბურთელებზე ალაპარაკი. მე დარწმუნებული ვარ და ეს მინდოდა მეთქვა და პრაქტიკულად ჩემი თავარი განაცხადი დღევანდელი გზავნილიც ეს არის, რომ ეს ფეხბურთელები, ეს დიდი ფეხბურთელები, ეს ადამიანები, რომელსაც გარკვეული ყოფითი პრობლემები აქვს, არ წავლენ, არ წამოეგებიან ამ ანკეზე და არ მოინდომებენ საკუთარი იმიჯის, იმიზე წიდით სერიოზული წითელი ხაზის გადასხმას.